Bonjour, Quest Podcast à Bragani. Je suis Jora. Aujourd'hui avec moi est notre ami Luca. Bonjour Luca. Камер Джоба, როგორც მოხდით, ეს არის პოდკასტი აბრაგანი და სერგო კოლაბშებულებაშია. რა თქმა უნდა, მეც დღეს დილით რო დაწერა, რომ შებულებაში ვარო, შანსი ხიდა და არ გაუშვიდა, ჩემ პროდეორით მოვედი პოდკასტში. პროდეორით და ფრანგულით, რომელსაც უკვე ბოლო 2 წელია სწავლობ დუოლინგოზე, რადგან სოფლიოს რაგბი ჩემპიონატზე მოდიხარ ჩვენთან ერთად და კიდევ ერთხელ სადა და გამოავლინა თავისი ნიჭი. დავიწყოთ მთავარი თემით. არა, მთავარი თემა ამ კვირაში იყო ის, რომ როგორც იქნა ჩვენი ორი თვის წინ გადაღებული პოდკასტი დავამუშავეთ და დავდეთ. ანუ აი სპეციალური ეპიზოდი რამა ჩენთან, რომელიც არის რაგბის განვითარების დირექტორი საქართველოს რაგბის კავშირში და საკმაოდ კარგი ეპიზოდი გამოგვივიდა ჩვენი აზრით და სხვა შორის უცხოეთშიც მოიწონეს ჩვენნაირმა გულშემატკივრებმა, იქაურ მაჟორებმა და ეს თქვა კი მართალია, ორის მომუშავებდით ამ ვიდეოს თან თარგმნით და საკმაოდ დიდი დრო წაიღო და ну, რა თქმა უნდა, ეთყობა ინტერვიუს რო სამოყარულოა. მაგრამ ჩვენ რაც შეგვეძლო მაქსიმალური ჩავდეთ და იმედია თქვენ მოგეწონათ. ხო, თავი მოვა. მე ძალიან მომეწონა და ბევრი რაღაც გამახსენდა ახლა, რაღაცები უკვე აღარ მახსოვს. ხო, მართალია ინგლისი მოუგეთ, მაგრამ ჩვენ ეპიზოდი დავდეთ. თავარია რამას ეპიზოდი დავდეთ, ვისახსოვ საერთოდ სტამდელების ინგლისთან მოგება. მოდი ახლა მართლა თავარ თემაზე გადავიდეთ და ისტორიული შედეგი დავაფიქსირეთ, ინგლისის ნაკრებს მოუგეთ 20-ამდელებში თავისთავად. მიუხედავად იმისა, რომ თქვა გასახული ტესტები ქვია ამას და არ არის თქვა რამე ოფიციალური ტურნირი, ესეთი დონის გუნდისთვის ჩვენ არასდროს არ მოგვიგია ასაკობრივებში. ხო, ანუ 20-ამდელებში დავამარცხეთ ინგლისი ანგარიშით 40-38. ორივე ტესტი საკმაოდ კარგად ვითამაშეთ ამ გუნდთა და ინგლისთან არასდროს არ მოგვიგია და ეს იყო პირველი საკმაოდ დამსახურებული გამარჯვება და ანუ აი აღფრთოვანებული ვიყავით რა მოხდა. შეხოშო საკმაოდ რეზონანსული, იმიტომ რომ ხა თამაშ დამთავრებიდან 20 წუთში რაგბი პასმა უკვე სტატია დადო, რომ აი საქართველოს ინგლისი მოუგო და რაღაც თვითონ ინგლისი მიმების დაიდო ურკები და რაც თავარია თვითონ ხა ინგლისი რაგბის კავშირს დღემდე არ დაუდია თამაში საკავშირზე პოსტი. წინაზე 10 ქულა დაგვაკლეს და ხა დავიწყოთ თავიდან, მე-6 წუთზე უკვე 14:00 ჩამოურჩით, ჯერ კიკოფიდან მე-6 წამზე დაგვიდეს ლეო და მე. ეს განახლება დიდი პრობლემა, ანუ პირველ თამაში ჩვენ ვახსენე რომ ძალიან ბევრი დაგვივარდა და იქიდან საფეხბურთო შეტევები წამოიღოს და ეხლა აი დაარტყეს და ეჭირეს დადეს რა ეგეთი მარტივი ლელო და თან ანუ ბევრჯერ დაგვივარდა, ბევრჯერ მიწაზეც ჩავარდა, აი აქ ნამდვილად სამუშაო გვაქვს რა. მეორე ლელოც ახლა ასე ვთქვათ, შოკში მყოფებს მოგვაყოლეს, იქ რამოდენიმე კონტაქტი მაგარი მოქცეს და გაგვიჭრეს და მეორე ლელოც დაგვიდეს, მაგრამ ჩვენ და სასახელოთ უნდა ითქვას, რომ შევძელით თამაში დაბრუნება და ნუ ძალიან ისეთი ლამაზი ლელოები დაბრუნდით, ხო, ახლა პირველი ლელო ჩვენი 22-დან წამოვიღეთ, ან წამოვიღეთ ისე, რომ რაკიდან პირველი პასი გაფუჭდა, მეორე ლელოც მალევე ძალიან კარგად მივაყოლეთ, ხო? ხო, პირველ ლელოზე ვიტყვი, რომ აი ჩვენი 9 ნომერი ბოლო ერთ წელში საკმაოდ განვითარდა და ამ შემთხვევაში ძალიან მომეწონა რა, იმიტომ რომ აი მან ზუსტად შეკნება რომ წამოიღო ბურთი, კარგად დაინახა მომენტი, რომ იქით მათი მგონი მესამე ნომერი იყო, ყვაჭი იყო და კიდე ერთი მორკინალი და ჩვენი ხაზის მოთამაშეები ჩალაგებულები იყვნენ და ძალიან კარგად იგრძნო ის მომენტი, თუ სად უნდა შეეტია და რომ მან შეტევა ღირდა და რისკი ღირდა და პასი არ გამოვიდა კარგი, ან შეიძლება ჩვენი მესამე ხაზელი არ წავიდა ბურთზე, არ ვიცი ხა ერთი იმიტან ესე კარგად ვერ შევაფასე, მაგრამ ძალიან კარგად იგრძნო ის მომენტი, თუ სად უნდა შეუტიოს და ეს პირველ თამაშიას ვენ და ჩვენ მეორე ლელზე იქა ძალიან კარგად იგრძნო, რომ ფთაზე შეიძლება დამანდლელოს დადება და ეს 9 ნომერში ძალიან მომწონს ჩვენს 9 ნომერში, რომ სადაც უპირატესობა გვაქვს, რომ სივრცეც იყო მან და თან ჩვენი უკანახაზელები იყვნენ მორკენალების წინააღმდეგ და მან ნამდვილად შეიძლება და ოპერაციების მოპოვება. კი, გეთხოვით, რომ მეორე ლელოც ასე ვთქვათ, ცოტა ეშმაკობით დავდეთ, ხო, შებოჭილმა 15-მა ნომერმა, სხვა შორის აღნიშნავ ბარემ, რომ ძალიან მომეწონა ეს ბიჭი, საკმაოდ ცეცი საიმედო ბიჭი არის დაცვაშიც და შეტევაშიც, ასე ვთქვათ, კარგად აზროვნებს შეტევის დროს. შებოჭილმა მოთამაშემ ბურცხელი გავშვა, ადგა და გააგრძელა, რასაც ინგლისი საერთოდ ელოდებოდა ამ ყველაფერს და მე მიყოლაც კარგი ქონდა და უნდა მიყოლასაც გამოვარჩევ, რომ ანუ აი მიყოლა პირველ ელოში გამოჩნდა და მეორე ელოში გამოჩნდა და სხვა სათამაშო კომპონენტებში და მომენტებში, რომ ყოველთვის მზად ვიყავით რომ მიუყვეთ ხოლმე რა. კი და აპლოდებსაც და ცოტა უკან გადავალაქნე 2000-ს, ეს პანდემია რო იყო და ჩაკეტილები რო ვიყავით, მაშ თხოვს შეს რაგბის კავშირმა გააკეთა ესეთი პროექტი ქონდა, თუ ეს ყველა მწვრთნელი ნაკრების იყო თუ ასაკობრივი ნაკრების დასვეს და რაღაც თავის სპეციალიზაცია რაც იყოს და იქიდან მახსოვს ლადო კილასონიას ასე
თქვენ master class-ი offload-ებზე და counter-შეტევაზე, ხო? ორი პასი და offload-ები თვალის კონტაქტი. ხო, აი ზუსტად ის მეკვე მე გამეორებით რომ უყურე თამაში, სულ რაღაც თვითონ ყურში ჩამესმოდა მაშინ მის რა თქმა უნდა სიტყვები, ხო? როგორ უნდა წახვიდე counter-შეტევაზე, როგორ უნდა მოძებნო კონტაქტის მერე offload-ზე, ვის უნდა გააკეთო? აი თვითონ ზუსტად ის ქონდა გადატანილი მოედანზე და კიდე ერთს დავამატებ, რომ აი ზუსტად აი როგორ ელოებსდებთ ხოლმე, იცი? აი 4-5 წლის წინ ჩვენ რო უშვებდით რა, აი ეს ძალიან მომეწონა ამ ნაკრებში, სანამ შემდეგ ეპიზოდებზე გადავალ, ბარემ აღნიშნავ, რომ აი რაღაც აი ისეთი ნაკრები ვართ, აი ჩვენი თავის გჯერა, რას ვაკეთებთ იმის გჯერა და რას თავარია შეცდომის არავის არ ეშინია. გეთანხმები, ანუ მიყოლას მეც გამოვარჩევ და ზოგადად დუნარებში საკმაოდ წინ ვარ წასული და ამ ნაკრებს ეტყობა, რომ თავისუფლად თამაშობს და იციან, აი თავისუფლება აქვს მიცემული იმ მომენტზე, როდის ამოაგდონ ოფლოუდი, როდის ჩავიდნენ რაკში და ჩვენები ამას საკმაოდ კარგი პროცენტულობით ასრულებენ. რანუ ამაზე ნავარჯიშები არიან ეთყობათ, ეს უნარები განვითარებული აქვს და იციან, ეხა მაგალითად ცირეკიძეს დაურტყეს ერთი ეს განახლება, აუთან საკმაოდ ახლოს დაიჭირა და საკმაოდ სარისკო ბურთი შემოაგდო, ასე ვთქვათ რა. მაგრამ მას კარგი ისე მგონია, რომ კარგად ქონდა გათვლილი ის, რომ ყველა ინგლისელი მოთამაშე მის წინ იყო, მის უკან კიდე ნახევარ საქართველოს ნაკრები იყო და ეგ რისკად ღირდა და საკმაოდ კარგი ბურთი შემოაბრუნა და დაახლოებით იცოდა, რომ საითკენ უნდა გაეკეთებინა პასი. ლელოს მომენტში ძალიან კარგი ოფლოუდი ამოაგდო, ორი ლელოს მომენტი სხვა შორის. ან სხვა ბიჭებიც ანუ ძალიან კარგად გრძნობენ სათამაშო კომპონენტებს, აი 9 ნომერი ჩავიდა რაკში. ბურჯის ჩვენი კოტორაშვილი, ხო, კოტორაშვილი ძალიან მაგრა ითამაშა, ამას ყველაფერი გააკეთა, მიაწვა მოლებიდან ბურთი, წართვა, რაკებიდან ბურთი აღლიტა, ყველაფერი გააკეთა, ადამიანმა ბურთი წაიღო და აი ლელოს მომენტში, როდესაც რაკში იყო ბლოკაცად, ესე ჩვეულებრივად თითქოს არაფერზე არ ფიქრობს და ამ დროშემა 9 ნომერმა გააჯანჟლა ბურთის გატანა და უბრალოდ გაიხედა წინ, შეხედა რომ არაფერი არ არის, მოკიდა ხელს ბურთი და გაიქცა რა და ეგრევე ლელოს შეძრა. ანუ კარგად შეული ამ ნაკრებს წაიკითხოს სათამაშო სიტუაცია, ანუ გაიხედა და შესაბამისად მიიღოს გადაწყვეტილება რისკზე წასვლას, ხო? ეს ყველა ჩვენი ეპიზოდი ახლა ლელოთ რა თქმა უნდა ვერ დავასრულეთ, მაგრამ ანუ არერიდება რისკის თა დაუშვათ შეცდომას თუ დაუშვებს გუნდი ამაზე კატასტროფულად არ რეაგირებს, ხო? რაღაც ყურებ ჩამოყრილი არ ხდება, თქო, პირობითად ეხა მოედნის ცენტრში რომ ბურს დაკარგავ, რაღაც პანიკაში არ واردება გუნდი, ან დათმა არ გამოგივა, ან რაღაც არ გამოგივა, ან თუნდაც ეხა იყო, ხო, იქ არჩათული ლოზე იყო, ხო, ჩვენ 9 ნომერით ცუდად გამოვიდა ფეხით, წნეხის ქვეშ ცუდად დაარტყა და ეგრევე ლოვიღა, ის გაუქმდა, მაგრამ ანუ რაღაც ჩეულები, ხო, აი ლელო გაუშვე, ხო, კაი, ოკეი რა, წავედით კიკოფს დავარტყამთ და გავაგრძელებთ თამაშს რა. ანუ გუნდი არის ისე, რომ მოტივირებულია თამაშისთვის პირველ რიგში და არა რამ რაღაც ცეცხლი და მახლობელი. ანუ ორივე თამაში ესე მალე ჩამორჩით, მე რა მოვკაჩეთ, წინ გავიდონ, ჩვენ არ ნებდებოდი, ჩვენზე ორჯერ დიდები იყვნენ, მაინც არ ნებდებოდით და ის რომ ინგლისე თამაშებოდნენ, თითქოს არაფერი არ იყო რა, ყველა მომენტში იბრძოდნენ და ბოჭვებშიც ეტყობოდა თო დაგეშილები ფეხებში უვარდებოდნენ თავისზე ორჯერ მეტად. ხო არა, ინგლისი ძალიან ფიზიკურად დიდი ნაკრები ყავდა ჩამოყვანილი და რავი ხა ისე დომინაციას გვიკეთებდნენ ეპიზოდურად, ხო, რომ აი საერთოდ შეუძლებელი იყო მაგ ყველაფრის დაცვა. ხო, მაგრამ წინა თამაში რაც ბოლო 15 წუთში გვიქნეს, ეგეთი აქ არ მახსოვს, ან ეგეთი დომინაცია. ხარაკა იყო ის, ხა აქ უფრო გაუძელით რა. თან პლუს ხა ჩვენ წინა თამაშიდან განსხვავებით რამდენიმე ლეგიონერიც დაგვემატა, შესაბამისად ეს შემადგენლობა უფრო გაძლიერდა, ხო? იქ წინა თამაში ძირითადში ვინც უნდა მარკაპში გადავიდნენ და მარკაპიდან შემოვიდნენ მერე და პლუს ინგლისა შეტრიალებული ყავდა შემადგენლობა. ხა ვინც ჩვენ დაგვარბია იმ წინა თამაშის ბოლოს, ისინი ძირითადში იყვნენ, გაიყვანეს და როგორ გაიყვანეს მერე გავედით ჩვენ წინ, ხო? ანუ მერე ჩვენ ვაჯობეთ. კიდე შევეტყვი, რომ წესები ძალიან საკმაოდ კარგად რა. აი თუნდაც ეს რაკიდან კოტორაშულმა რო წაიღო ბურთი წინ, სწორა და იღო 9 ნომერს გამოტანილი, როდის იყო რაკიდან ბურთი, ეგ ერთი ორჯერ ძალიან კარგად წავიკითხეთ და 9 ნომერზე სწორად ვითამაშეთ. აი თუნდაც მიკაძემ 15 ნომერმა რო რაკიდან ბურთი, ანუ კარგად ვიცი როგორ გამოვიყენოთ ეს წესები და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ წესის ზღვარზე თამაში ეგ არის, რასაც ვთქვათ, ირლანდია აკეთებს დღეს და საფრანგეთი აკეთებს, რომ ამ წესების ზღვარ
გზაზე თამაშობენ და ამას იდეალურად იყენებენ და ჩვენც რო ამ გზაზე ვარ ძალიან კაი. საერთო ჯამში ჩემი აზრით ეხა ჩვენ და აი მაგალითად ევროპულ გუნდებს შორის დიდი სხვაობა აღარ არის. ევროპულა 6-ის გუნდებს შორის ამ ასაკში თუნდაც მომზადების დონე იქნება ეს სათამაშო უნარები იქნება თუ თამაშის ცოდნა იქნება ზოგადად დიდი სხვაობა არ მგონია რომ იყოს. აი პირობით ეხა ჩვენ რო 6-ზე დაგვამატონ ამ ასაკობრივებში პირველივე სეზონში უკვე ისე ვიქნებით რომ ჩვეულებრივა და არა რაღაც განსაკუთრებული აიმე პირველი სეზონია და რაღაც ესე ნამდვილად არ გვექნება. კიდე რა შეგვილია ხა? ხო, ანუ სამწუხაროდ იყო პრობლემებიც რა, ანუ განახლების, ხო, შეცდომი, ანუ წინა თამაშის აღნიშნე რომ განახლება იყო პრობლემა, ეხაც, მაგრამ აი ეს ძალიან მარტივად გამოსწორებადი მგონია შედარებით რა. ასევე იყო აუტი დიდი პრობლემა, რაც წინა თამაში არ ყოფილა. ხო, აუტზე კიდე ერთი დეტალიც არის, ეხა ჭამიაშვილი, ვინც მეორე თამაში გვეყენა ჩვენ კვარზე, 8 თვისინ 18 წლამდე ევროპა მესამე ხაში ითამაშა და ნუ 8 თვისინაც არის, ხა დიდი არც ფინალი იყო მესამე ხაში იდგა, ანუ ახალი გადაყვანილი ამ პოზიციაზე და პლუს როგორი იყო ეს? ასე იყო გამართული იყო აუტი, ანუ წინა თამაში. ხო, შეთამაშები ცოტა, აი ცოტა მე მომეჩვენა რომ ცოტა ყველაფრის პრობლემა იყო, ცოტა კვარცს გა ჭირდა ცოტა იქ ხტომელები ცოტა ზანტნა დახტენ და გაგვიშიფრეს თქვა კომბინაცია, მაგრამ ეგენიც ეხა ესე დეტალებია რომლებიც უნდა იმუშაო და რომლებიც უნდა გამოასწორო ეხა. კი, თავისთავად. პლუს ეხა ცოტა ალაგ-ალაგ დისციპლინაშიც დავიბერე. ხო, არა და ეს ჭამიაშვილი თამაში საკმაოდ აქტიური იყო. ბურთის წაღებაშიც, დაცვაშიც ძალიან კარგად იმუშავა, მაგრამ ნუ აუტში გამოსასწორებელი აქვს აშკარად. ეხა რა არის ეხა დაალაგდება. ზოგი დეტალი არის ისეთი, რომელიც ეხა უბრალოდ ამასაც შეიძლება მომთავაზოს საერთოდ არ კონდეს, ხო ეხა მთლიანად ნაკლებს. არა, ამის გამოსწორება შეიძლება, ანუ თქვა ერთი წლიან პერსპექტივაში თავისუფლად შეიძლება ამის გამოსწორება. სოფლიომდე რამდენად მოესწრება, ეგ უკვე არ ვიცი რა. ნუ სოფლიომდე, ხო, სოფლიომდე როგორ მოესწრება და რანაირად გაკეთება, მაგას ნახავთ. მაგრამ ცოტა გამომჯობესება თავისუფლად შეიძლება. პირველი თამაშიდან განსხვავებით, სხვაშორის მეორე თამაში მოლები უფრო მარტივად გაგუჩე რა ინგლისმა. ხო, მაგრამ ძალიან ანუ ესე მაინც იყო ჩვენი არა უწეოთ არ ვიყავით ასე ვთქვა. ანუ რაღაცა მას გავაკეთეთ, მაგრამ პირველ თამაში ბევრად კარგი მოლი ჰქონდა, ასე ვთქვა, უბრალოდ კარგად გამოვიყენეთ უბრალოდ. მანდ გასათვალისწინებელია რომ ეხა შესამიყავდათ მეორე ხაში დაყელებული, რავი, ეხა უშველებელი ბიჭი იყო. ხო, ჩვენ მაგარი ნაგლი მეორე ხაზელია. ერთ მომენტში ჩვენმა 9 ნომერმა ბოქს კიკირო აწია. ანუ ჩვენ 9 ნომერს აი ჩაო, ერთი 2 მეტრით მოისროლან. ხო, არა, ამაშა და გვერდით იმსაჯები უკვე სხვაგან იყურებოდა, მაგრამ ძალიან ნაკლი მეორე. ანუ ეგეთიც უნდა იყოს. ხო, ნუ ეხლა არის ეხლა ეგეთები შეხვდება სულ რა. წინ ეხლა პირველ თამაშში სოფლიოზე აფრიკასთან გვიწევს და ეხლა დიდები თუ გვინდა იქ ნახავთ, ხო? ეხლა მაგათი სურათები ვნახე, მაგათი მოთამაშეები და ეხლა ერთი ბიჭი იყო 18 წლის ეცებეძე დიდია ტანით ეხლა. რას ვიზამთ ეხლა ეგეთები? ხო, მაგრამ აი მაგრამ კაი იყო ინგლისთან თამაში, იმიტომ რომ ალბათ იგივეს ვითამაშებთ აფრიკასთან რა. ბოჭოები, ორკაციანი ბოჭო, ეგრევე ბოჭო ფეხებში მალე წამოდგომა, რაკებში ჩასვლა, ანუ დაცვის ხრივ გივეს სტილს ვითამაშებთ, მოგვიწევს ამიტომ რომ შეტევაშიც ალბათ იგივე ხო, შეიძლება ძლიერები იქნებიან ეხა ფიზიკურად რა, ანუ ჩვენი ბიჭა შერკინება მაგარი მუშაო მთელი თამაში, ეს ეცადნე რომ არ დაეთმოთ არაფერი და ეს მარტივად არაფერი არ დაუთმოთ. მარტივად რა, ეხა მიუხედავს ეხა კონტაქტის არე უფრო გვიჭირდა ვიდრე არა, ხო ერთი ბურთი არ დაგვიკარგავს ჩვენი ბურთი. ხო და მაგარი დაცვაში მაგარი კონტაქტი უგლეტია და ჩვენ პირიქით ეხა ყველა ცდილობდა რომ ბურთზე ჩასულიყო, ხო ეხა მარტო ვთქვათ ბურჯი და მესამე ხაზელი. აი როგორი შეგზნება მქონდა, იცი რომ იმათ ქონდა თუ პირატესობა, მაგრამ ჩვენები არაფერს არ უთმობდით. ჩვენები თან აი ეს სერგოს უყარს ხოლმე უელსზე ამისაება, რომ ეჭკუით თან აი სულ ცდილობდით ეხა იქ დვალის პირველ ლელოზე გადაწყობაში მოუგეთ, ხო სტრაფად რო ეს ბურთი რო გავათამაშეთ 5 მეტრიანში ბოლო ლელოზეც უკან მოვდიოდით კონტაქტში და იქ ღრიჩო და უპოვეთ და იმაში გაუძვერით, ანუ მარტო აი ამ რაღაც უროზე აღებულის არ გვაქვს, რომ აი მივიდა დავაიბიჭმებოდა დავაიბიჭებო, არა, აი უფრო ფიქრობთ, უფრო აი აბასაც შეიძლება გავძრო, სად შეიძლება გამოძრე, აი ეს და ეს ძალიან კარგია ამ ნაკრებს რომ აქვს, რომ აი ცდილობს რომ იყოს მრავალფეროვანი და ნუ ეპიზოდურად ეს ყველაფერი გამოდის, ყოველთვის რომ გამოგივიდეს ეხა. ხო, კიდე ნუ დაცვაში მაინდა-მაინც არ ვარ თამაშს მაღაფილი. კი, მაგრამ სხვა შორის გადამწყვეტ მომენტში აი სასაცქეს უფრო დიდგორი ვითამაშეთ. ხო, დიდგორი ამბიჭებს და ნაღდა და ხუთი ბოლო ხუთი წუთი თავი ზუსტად იმდენი ხანი დავიცავი და იმდენი ხანი გავძელით, რამდენი საჭირო იყო რომ თამაში მოგვივიღა. ლელოკი დაგვიდეს საბოლოო ჯამში და კიკოფმა მოგვიწია, მაგრამ გადამწყვეტი დრო და პრინციპული დრო მოიგეს ზუსტად 4 წუთი თავი ისე დავიცავით რომ არ დავჯარიმებულვართ. ხო, ანუ ორ თამაში ჯამში რაღაც 80 ქულა გავუშვით, ცოტა ბევრია რა. მაგრამ ნუ აი ახშირი 13-ზე იყო ლელოები ხა. ხშირი ცვლები, ანუ
დაალაგებადი არის რა ეგეც რა იმედი ხო არა ზოგადად ხა 20 წლამდელების თვითონ სოფლიოც რო აიღო უფრო შემტევრაგზე ორიენტირებული არის ხა აი რა სოფლიოებიც ხა მე ნაყურები მაქვს ხა სიმართლე ვთქვა რაც ჩვენ ავედით იმის მერე უყურებ ესე აქტიურად ამ სოფლიოთასებს უმეტესად ყველა გუნდი არის ორიენტირებული უფრო შეტევაზე და დაცვის სქემები იმდენად დამშოვებული არ არის და ალბათ ამას ანუ სხვა შორის ობოლაძესთან იყო კელასონია და მან თქვა რომ შეტევას აქვს ახლა ოპერატესობა უფრო ვიდრე დაცვასო და ანუ 2019-ში იყო დაცვის პირატესობა, ნუ სოფლიო მოიგო დაცვამ რეალურად და ეხა შეტევას აქვს პირატესობა და ეხა ეს ამ თამაშს სხვა ჩვენს კარგად ჩანდა რომ შეტევა უფრო ძლიერი იყო ორივე მხარეს ვიდრე დაცვა რა და იმედია რომ ჩვენი შეტევა ისეთ კარგი იქნება რომ უფრო მეც მივიღებთ ვიდრე მოლოდინი გვაქვს გეთანხმები გამორჩეულ მოთამაშეებს და ცირეკიძე არ გვეხსენებია გამორჩეულ მოთამაშეებში აი სასაული ალღო აქვს ამ ბიჭ შეტევაში და დაცვაში ძალიან საიმედოა კაი კონტაქტებს აკეთებს მაგარი მებრძოლია სხვა ჩვენს ხო ანუ აი როგორ არის იცი არის პატარა კოჭო ოღონდ უფრო სწრაფი და უფრო ფინტიანი ვიტყოდი რა არა მაგარი ბიჭი არის კარგი არ ღო აქვს მედია სამე უცხოეთში გააცრებს რა თუ არა და იმ აისაშვილი ესწრებოდა და შავლომში მაინც უნდა შავლომი არის თან 19 2004-იანია ცირეკიძე და ეხა შანსი კაი გუნჩი მოწყობის ექნება ხო მაგრამ იმედი მაქვს რომ საფრანგეთში წავა მაინც ხა რავი 20 წლამდელებზე მე მგონი ეხა მეც ისეც ვერაფერს ვერ ვიტყვით ხო? ხო, ინგლისმა დაასახელა თავის სამსოფლიო რაზმის 30 კაცი შეიყვანეს 20 ისეთი მოთამაშე, რომელსაც მეორე ტესტი ითამაშა, ასე რომ ინგლისის პირველ გუნდს მოუგეთ თავის უფლებს. პირველი თამაში მე იყო, რა ეს პირველი გუნდით იყვნენ, რა გუნდით იყვნენ, მოუგე ინგლისის 20 წლამდე ნაკრებს ჩეულები რო 20 წლამდე. ხო, და ნუ მე ცირეკიძესთან ერთად მაინც 9 ნომერს გამოვყოფ, იმიტომ რომ აი ცოტა ნელა გამოქონდა რაკებიდან ბურთი, მაგრამ გონია რომ გუნც რას ჭირდებოდა იმას აკეთებდნენ დაავლება იყო ეს ძაღლი. ხო არა, მაგას თუ პრომოუმატებს კარგია, მაგრამ იცის სად შეუტიოს, იცის როდის შეუტიოს, იცის როდის დაარტყას ფეხი, ანუ გუნც კარგად მართავს, ასე ვთქვათ და თან დასვაში არის, იქ არის სადაც ჭირდება, ანუ რამდენჯერმე გაჭრილ კასთან იყო, რამდენჯერმე იმათ 8 ნომერ მონსტრს გაეჭხირა ფეხებში და დააგდო და ანუ დაცვაში და შეტევაში თავის საქმეს აკეთებს ძალიან კარგად და ნუ ეს 15 ნომერი ჩემთვის ძალიან სტაბილური იყო რა დამაჯერებელი ყველა მომენტში. ხო, საიმედოვიჩი ჩანს. ხო, ყველა მომენტში აი მაგის კი რომ მიდიოდა ბურთი, ვიცოდი რომ რაღაც კარგს ამ სისულელს არ გააკეთებდა რა. ერთი ეძეს დაიჭირა კაცი გაჭრილ ხაზზე, დაკედებული ბურთს აიღო, ლელოს მომენტში კარგად ითამაშა. ანუ საკმაოდ დამაჯერებელი იყო და ნუ ეს კოტორაშვილი რომელიც მომპელიებს აიყვანა ამ თამაშის გამო ალბათ არა, მაგრამ ნუ არა, მანამდე ვიცოდი რომ აპირებდნენ მის საყვანას, ეხა საყვანილებზე გამახსენდა და ის ჩემი საყვარელი გუნდი რო არის პროდეოში, მე მგონი ადაბელიგაში არავის დატოვებას არ აპირებს, ერთ ბაში 5 მოცამაში წაიყვანა და კიდე ლომიძე მომეწონა ძალიან 8 ნომერი თან ეგეც რუსთაველია და რუსთაველი 8 ნომრები მოდაში არის ნაკრებში. იმედია გორგაძესნაირი კარიერა ექნება როგორც მინიმუმ. თან ეგეც წავიდა ეხლა. ნუ იმედია უფრო ნაკლები ტრამვებით და მე. როგორც წავიდა? ლომიძე ბაიონამ წაიყვანა. ხო, ხო და ნუ შენი ერთ ხო, მოკლედ ესე რომ ვთქვა ხა ამ ნაკრებიდან ალბათ რავი ისა ცოტა ისეთი ხუმრობა არის, ბოლომიც დავა შოკი უნდა ჩაგროს და ისე წავიდეს აუცილებლად რა, იმიტომ რომ ეგ მაგაძე და უელსის პენსიონერებზე არის. ხო, უელსის პენსიონერებზე გამახსენდა რისვებიც წავიდა. და მერე სახალიცო გიფი გააკეთეს რომ ბოლო გეცელი ზეიმობდა რომ ბოლო საუბარში არავინ არ წასულაო ნაკრებიდან. ხო რავი, შემოეცალა ხალხი, ფაქტია, არ არის მათ ბანაკში ასე ვთქვათ კარგი სიტუაცია და შეიძლება ჯანსაღი სიტუაციაც არის. ხა ესე გამოცხადებული შემადგენლობიდან რომ ვიღაცები იძახიან რომ არა მან რა არის ცი უელსაკ დიდი ფინანსური კრიზისი და მოთამაშეებს გონ რომ ერთავაზობენ შესაბამის ფინანსებს და აი ალავინ ჯოსე იძახიან რომ გლოსტერში გადადის სავარაუდოთო რა ხო და ნუ რისვები სადაც ეგრემიდის ან იაპონიაში საფრანგეთში წავა და ალბათ ტიპურიკიც ანუ უბრალოდ უელსის რაგბის კავშირის ისეთი ფინანსური მდგომარეობა სიტუაციაზე ნაკრები სიტუაციაზე შემთხვევით არ მიდიან. დიდი იმედი მაქვს რომ ისახება ეხა ეგ დაალაგდება ალბათ ერთ ორ წელში და იმედი ესე გამოვა რომ ჩვენ მოუგებთ სოფლიოზე ისეთი არეულები იქნებიან. მერე დაალაგდნენ მეორე დღესვე არა მაგრამ მერე კიდე მე ვისურვებდი რომ URC-ში 1-2 გუნდი შეკვეცავ და მერე დაალაგდნენ ბატონო და მანამდე ჩვენ შევიდეთ რა. ხო, ეს რაც შეეხებოდა უელსიდან გაქცეულებს საფრანგეთში შეგვიძლია გადავიდეთ. საფრანგეთში ბარემ გადავიდეთ, ჩემშობლიურ საფრანგეთში პლეიოფები ჰქონდა ტოპ 14-ში. სტად ფრანსე რასინგი და ლიონი ბორდო. სტად ფრანსემ წააგო 20-23 რასინგთან და
ლიონმა წააგო ბორდოსთან. პრინციპში ხა სტად ფრანსის ბედი მალევე გადაწყდა, ხა კრემერი მეხუთე წუთზე თუ მეშვიდე წუთზევე გადაწყდა. ხო, მაგრამ აიც კარგად იბრძოლეს. ხო, რა იბრძოლეს, მაგრამ აღარ ეყო ის რესურსი რა, ხა სტად ფრანსი ხა მართლა ხა წამოსაკრავი გუნდი არა, მითმეტის ხა სახში თამაშობს. მე რა რო ხა რას ის პარიზულია. ბოლოს შაგდს ცოტა. ბოლოში ხო ნუ დააკლდათ უკვე ის თან ხა კრემერი რიგით მოთამაში არ არის მაგათვის და რას ამბო, მაგარი მე სამხაზალია ძალიან. Ну, შესაბამისად, ხა გოგიჩა ნახევარ ფინალში გავიდა. ხო, გო, მაგრად მიაწვა სხვა შორის სტად ფრანსე რასი. ტაიმის ბოლოს კი. ხო, მომენტები ნახე ძალიან და არ მინახავს თამაში, მაგრამ წითელს რო აიღებენ ხოლმე, მე ცოტა მიჭერს რა ყურებ. ხო, არა, რთული საყურებელია, თან თვითონ წითლის ეპიზოდი მე არ მინახავს, მაგრამ ხა საფრანგეთში ძალიან იცი ხოლმე. რაკით რაკში შევარდა ფინალსელ დაინახა მოკლდა 10 ნომერს რო ყურებ. ეგრევე დაგეშილი. სულმაწაძლი არ ფინალსელი რო დაინახა რაში. კი, ეგრევე როგორც აი ხარიეცა, ეგრევე ეცა. მეორე თამაში სხვათაშორის ტიპიურად არა ფრანგულად დამთავრდა, ხა საფრანგეთში კი ზოგადად რაკში ეგრეა რო კონტაქტს და შერკინებას და იმას ვინც იგებს ის იმარჯვებს ხოლმე, მაგრამ აგერ გამონაკლისი ბორდომ კიდე ერთხელ გვაჩვენა ხო? ხო, რა მან სხვათაშორის ბორდომ ორი ისეთი ლელოდადო რო აი სხვა ტიემო და სხვა მსაჯირო ყოფილიყო შეიძლება და არ ჩათვლილიყო რა. ხო, ნუ რა ესტიმეო იყო. ხო რა და ნუ სიმართლე გითხრა ხა ლიონის გავარდნა ასე ვთქვათ ძალიან არ მწყინს. უბრალოდ ლიონს ყველაზე მეტად გულშემატკივრობს საფრანგეთში მაინც. მაგრამ ნუ თავარია საგენაძე დაისვენებს და შემდეგ წელს მოიგონ რა ტოპ-14 რა წელს. ხო, შემდეგ წელს ნახოთ. ხო, ნუ სადაულელოებზე გეთანხმები ხა მეორე ლელო განსაკუთრებულად ისე საეჭვო, ხო, იგი ორმაგ ბრუნს ორმაგ მოძრაობას გავდა და ნუ პრინციპში იცი რა არის, რომ აი ამ თამაშიდან კიდევ ერთხელ დავწუნდი, რომ აი ტუისოვას რა გააჩერებს ამ სომფლიოს და იმედიანო ბუკაშარიკაძე თუ 12-ზე იდგა რა. ალბათ ცხოველი არის რა ჩოვლებული. არა, ძალიან ჯანზი არის, აი თან ჯანზია და თან ეხა მორბენალი გარდირუბი ეხა რავი როგორ შემოთან რო ხო გარდირუბი რომ მოდის შეკე როგორი გასჩერებელია. პატარა ტანკი არის. ხო, ყველა კონტაქტი მოიგო სულთან თან მოიგო ისე რომ პირველი მოჭავი აი სადღაც გაურკვეველ მიმართულებით ისრო და იმ მოჭავებს და მაგრამ ამანაც არ უშველა ლიონს ხო საერთო ჯამში. სანამ ეგ იყო მოედანზე იგებდნენ და ეგ რო გავიდა მე მერე წა. ხო, ნუ და თავარი დამარბეველი და აკლდა ეგდან ინიაშვილი რო ყოფილიყონ ალბათ მოიგებდნენ რა. ნუ იქიდან ბორდოს 9 ნომერმა ძალიან კარგად ითამაშა ლუკომ, ჟალიბერმაც კარგად ითამაშა. ხო, ნუ კარში 1-2 ძალიან ისეთ ბურთია აცილა, მაგრამ ნუ კარგი იყო. მოდი ახლა რაზეც ნამდვილად გინდა საუბარი იმაზე გადავიდეთ. ხო, სამწუხაროდ ჩვენთვის პროდეორის გუნდმა წააგო ტოპ-14-ის გუნდთან და პერპენიანი დარჩა ისო ტოპ-14-ში. პერპენიანი დარჩა და სხვათაშორის აი საჩვენო სამწუხაროდ აი გამოდა წრის ყველაზე ტროლი ტრანსფერი. ჯავახია გადადის გრელობში შემდეგი სეზონიდან და იყო შანსი რომ ეხა ორიაკი და პირდაპირ ტოპში მოხვედრილიყო და ეს ტრანსფერი საჩვენო და სამწუხაროდ არ გამოდიო. თავარი მოტივაცია ამ თამაშს უყურებდი ჩემი ეგ იყო რომ აი გრენუბლი ავიდეს ყველაზე ყველაზე ტროლი ტრანსფერი იქნება. ჯავახიას ეს ალბათ პროდეური პრო ესეთი კომფორტული ლიგა იქნება სათამაშო. და ეხა ერთი წელი რომ ტოპში თამაშა არ მგონი უარია თქვა. არა, პირიქით ძალიან გავხარდებოდა, მაგრამ ნუ სიჩქარეების გათვალისწინებით პროდეურში მგონია რომ უფრო კარგია. ხო, ეხა ფიზიკურობაში ეხა ტოპი და პროდეში დიდი სხვაობა არ არის, მაგრამ არის ის იმ პატარა დეტალის სისტრაფეებში ნამდვილად და რითაც საერთო ჯამში მოუგო ბოლო პერპინიანმა. პერპინიანს ძირითადში მეორე ხაზში ეყენა ის ტუილაგი რო არის ახალი მონსტრი რო იზრდება. რავი, რამ ხელ მარს არამ ხელა არის. ეგ საფრანგეთის ნაკრებში მიდის. ეგ არის საფრანგეთის 100 კობრული ნაკრებში, 20-ლამდე ნაკრებშია ჯერ. დედა, კიდე გაჩვენო რა თამაშია. რა ის იქნებ შეხვდეთ. ყველა ნაკრებს უნდა ყავდეს ერთი ტუილაგი, ხო იცი რა. საფრანგეთში პატარა სენსაცია მოხდა, ხო? დროა გავიდა პლეი-ოფში. ხო, რა, სენსაცია იმ ხრივ არის, რომ ზელანდიური და ავსტრალიური გუნდები ჩატოვა, მაგრამ თუ სეზონს უყურებდი ти საერთოდ არ არის სენსაცია ჩემი აზრით, იმიტომ რომ არა, აი საერთო სურათიდან ვიძახი, რომ აი სეზონის დაწყებიდან რა არის გუნდი, რომელსაც ალბათ შეუძლია ყველა გუნდს მოუგოს რა, მითუმეტეს როდესაც სახში თამაშობენ. და ანუ აი ჩვენ ახა ფიჯისთან გვექნება სათამაშო და ერთი რო ტუისოვა და ზმანი მისნი ვიცხავთ ესე ცხოველები. მე მგონია ტუისოვა კი არა, დროას ვიცხავს ისენი უფრო სასშემი. ხო, ანუ ერთი ტუისოვა და ზმანი მისნი არიან საფრანგეთში ვიც არის და ინგლისში ეგეთი ხალხი არის გასაჩერებელი და მეორე ყველა სხვა ფიჯელი, იმიტომ რომ ბურთი თუ დააგდე ან დაგივარდა ჩათვალე რო ლელოა რა. ეხაც ეგეთი აი ერთი დავარდა ბურთის, ეგრევე ლელოში იქცევა რა. დაკარგულ ბურთს ან უბრალოდ აიღებს ადამიანი და გაიქცევა და დაგიდებს და ვერ დაეწევი.
ან იქ თავისი ოფლოუდები, პასი რაღაცა, აი კონჩეტევაზე არიან ისეთ სახეფათოები და თუ გახსოვს ჩვენც ესპანეთში ეგეთი ლელო დაგვიდეს, ანუ თითქოს ჩვენ უნდა დაგვედო. ხო, 15 მეტრიაში ვიყავით და ორ წამშილი ეგო და რაკინა გამოგვივარდა ბურთი და ეგრევე ლელო დაგვიდეს და აი ფიჯისთან მოსაგება თუ გავალთ, მსგავსი შეცდომა არ უნდა დაუშვათ. თუ არა გავალთ და არ უნდა დაუშვათ. ხო, რო გავალთ, რო გავალთ, ესეთ შეცდომა არ უნდა დაუშვათ. მამუკა მოიწერა, რომ 9 დროას მოთამაშემ გააფორმა ევროპულ კლუბებთან კონტრაქტი. ხო, გიყვი ნახიაჭი. არა, არ მოც 9 ცოტაა. ძალიან მაგარია. და ეხა ვინც დარჩება იმათ ნაკრებში აიყვანენ და ეხა მე რა ისინი იმათ ძდიებს ოფნიოზე კიდე სხუბრობით რა თქმა უნდა. ჩვენი 7 კაცა ნაკრები ჩამოყალიბდა ეროვნული, რომელიც სერიებზე გადის და საინტერესოა რომ ძირითადად არის სხვა შორის ლელო ხვამლი და ყოჩების მოთამაშეები დაკომპლექტებული. დებიუტი ექნება ალექსანდრე ტატიშვილს, რომელიც 18 წლის არის და ყოჩებს თამაშობს. სულ ერთი თამაში აქვს გონი დიდაჩი ჩატირებული და როგორც ჩანს კარგი მოშვით კაცია, თორესი არ ეყვანენ და ძალიან დიდი დანაკლისია, რომ ნარიმანძე არ იქნება ტრავმის გამო რა. ა კაპიტანი ამ გუნდის და ნარიმანძეს ტრავმა აქვს თუ 7 მეჩში ხარები რომ მიდის პოლონეთში სათამაშოდ მაგის გამო არა. შეიძლება მე როგორც გავიგე, მე როგორც მოვიკითხე და ტრავმა აქვს და ძალიან სამწუხაროა ორივე შემთხვევაში ხარ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში 7 კაცაში აი კარგად ვინც გახსოვს ნარიმანძე არის ნამდვილად. 9-11 ივნის არის ტურნირი, ჯგუფში ყავს იტალია, გერმანია და რუმინეთი და თან პლუს ხა 7 კაცა ნაკლები ოლიმპიადის შესარჩევი სემზადება ეხა. ხო, იმედია სერიოზულ გუნდს ჩამოაგდა. ბევრი ახალგაზრდა არის რა და იმედია რაღაცა პერსპექტივით არიან რომ აქედან 8 მოთამაშე მაინც ოლიმპიადის შესრჩევისთვის იყოს ძირითადში და ჩეკრული გუნდი იყოს და ხო, ანუ ბოლო ალბათ 7-8 სეზონის განმავლობაში ხო ჩვენ 7 კაცა სულ პრობლემა ქონდა რომ ეხა ნუ კი შეკვეცეს რაგბი ევროპა და ორი ეტაპი, ადრე 4 ეტაპი რო იყო, ავი 30 კაცს უწევდა თამაში და ეხა ეს არასტაბილურობა რა თქმა უნდა მეორე პრობლემებს გიქმნის. ხო, ჩვენთანაც ჩატარდა ხოჩოს 7 კაცეს ტურნირი, სერიები დაიწყო როგორც მივხვდი და ძალიან კარგი წამოწყება ეს რაგბის კავშირიდან, იმიტომ რომ შიდა ჩემპიონატზე უფრო მიეჩვევიან ჩვენი მოთამაშეები 7 კაცას და ვინც შემდეგ 7 კაცა ნაკრებში მოიაზრება უფრო მარტივად გაიგებს ადაპტაციას, იმიტომ რომ კი არის ეს თქვა ნაცავი სპორტები, მაგრამ ძალიან დიდი სხვაობაა ამ 15 კაცას და 7 კაცას შორის და აკადემიამ მოუგო ფიჯელებს ფინალში. კი, ფიჯელები, წავოს ფიჯელები იყვნენ ჩამოსული. დანოშ კინინმა კიდე ითამაშა და კიდე კარგად ითამაშა, როგორც ნახე 1-2 მომენტი. ხო, იყო რაღაც მომენტი მე ნახე და მართლა ყოჩაღ მაგის მონდომებას და თავდადებას რომ ამდენი ხა ახლა ამ ჩემი ტოლია მე მგონი და ხა ესე მე ხა მასე რომ გამშომო ერთი ბოდავდი წინაწელს თუ გახსოვს რომ წავიდა 7 კაცა სერიაზე ნაკრებში ყველაზე კარგი იყო რა. კი, კი. ხო, ნუ აკადემიას კარგი კვირა ქონდა დიდაჩი დარჩა 7 კაცა სერია მოიგო, იმედია ხა დიდაჩიც შემდეგ წელს უკეთეს გუნდს გამოიყვანს, იმიტომ რომ წელს განსაკუთრებით დასაწყისში ძალიან ცუდი გუნდი იყო, მე ნელ-ნელა მოუმატა რა. ობალძე სასვლა ძალიან დაეთყოთ. მოდი შენ გამოაცხადე შემდეგი სიახლე 5-დან 20. ა ხო, ეს ჩვენი გრძელდება ხო ჩელენჯი, ვინ იქნება შემდეგი, რომელიც სოფლიოსთვის შემადგენლობების დასახელებას ეხება, გაფართოვებული რაზმების რა თქმა უნდა, ეხლა შემადგენლობას ეხლა არავინ არ დებს. პორტუგალიამ დადო თავისი რაზმი და ეხლა ვისაც ასე თქვა მე ველოდებოდი და ვინც უნდა ყолоდათ, ყველა ყავთ ეს თავისი მორბენალი ბიჭები უკანახაში, მარტა, სტორტი, გედეში, ყველა ჩაიყვანეს, ესეც მომებდებიან და ნახოთ დააყენებენ, მე მგონია რა, არ იქნება. გუნც არა, არა, კაი, ანუ კარგონც იმ კუთხით ვიძახი, რომ ითამაშებენ და მომენტებს დადებენ. კი, კი, ამ დარწმუნებული ვარ, რა. პატარა ურუგვაი რო ჩაატარო სოფლიოზე არ გამოვრიცხავ, ასე ვთქვა. შევხედოთ, ნახოთ, მე ძინავე ფიჯისთან. ხო, არ იქნება ძინავდეგი მაგალითად. ანუ 20-დან 5 ნაკრებმა უკვე დაასახელა შემადგენლობა, იმედია ჩვენ არ ვიქნებით ბოლო, მაგრამ წესდარეგით არ უნდა ვიყოთ ბოლო, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვიცი, სადღაც 17, 18, ანუ 20-მდე უნდა შევიდეთ შეკრებას. ხო და ნუ მანამდე დაიწერება ალბათ და მანამდე საფრანგეთში ფინალია. ახალი დაწყება. ხო, მაგრამ ფრანგებს გალტიეს ეგ დიდათ არაფერხებს ხოლმე, ხო, 2-3 კვირით ადრე რო სანამ შეკრება დაიწყება დებს და ესე იგი მაგათ შეკრება ცოტა გვიან არის დანიშნული უბრალოდ, იმიტომ რომ რადგან ფინალი გვიან არის, შეიძლება შეკრებაზე. ხო, და არ ვიცი გაფართოებულად როდის დაასახელა. გალტიე ერთი თვით ადრე ამბობს ხოლმე, თან პანდემიის დროს ძალიან მომწონდა ხოლმე, ლაივში დაждდებოდა Facebook-ზე და კითხულობდა ვისი წახევდა, ძალიან მომწონდა ხოლმე ვისი მიდგომა ამის. ნუ ზელანდია, სამხრეთ აფრიკაც არ ვიცი როდის დაასახელა.
დაასახელებს, იმიტომ რაგბი ჩემპიონშიპი აქვს და მანამდე თუ დაასახელებენ. ანუ გაფართოებული ხო და ანუ გაფართოებული, გაფართოებული ხა. რა მნიშვნელობა აქვს დაასახელებ? იმოც გუნჩი ხო ხარ, რომელმაც უნდა დაასახელოს. ხო, უკვე ნუ პირო ხუთმა გუნდმა დაგვასწრო და შეიძლება ჩვენ ვიყოთ ბოლონა. შემადგენლობის დაასახელებაზე გამახსენდა სერგოს აუწევერც ცოტა უკვე დღეს Facebook-ზე ამბობდა თურმე ხვალ ამერიკა და კანადა თამაშობენ ერთმანეთს, მაგრამ ვერ გავიგე შეიძლება ქართანაკრების იყოს. თუ გვარები რომ ჩამოსკროლე ამერიკელების არმეცნო არც ერთი და შეიძლება ქართანაკრების იყოს. და ასეთ ხალხს არ დაუძახებდნენ და დანარჩენი არ გეცნობოდა. ხო და რა ვინახოთ, ანუ მიმათაც დაასახელეს მაგის თქმა. აი ნუ გააჯაზე სერგოს გარეშე, თორე ხელს მოგვჭრის. ხო, ეხა ვესია ზოგადად, ეხა როგორც პოდკასტ არტოვებს, შემოხსენებლად ეხა მე ვალში ვერ დავრჩები, ეხა მადლობა ამის მარტო ამიჩემილია, იმიტომ რომ რამდენი საქმეობდი ერთერთხელ ვერ დავემთხვიე მაგას და დახსოვთ ერთხელ აი შობლებაში მეც ხო აი შეროწა ხო შობლებაში მე პოდკასტი სერგოს ერთზე ძალიან საინტერესო იქნება. როგორც გინდათ გაართვით და მომავალ თამაშებზე გადავიდეთ, top 14-ის ნახევარფინალე ბიქნება ტულუზა უმასპინძლებს რასინგს და ევროპის საუკეთესო გუნდი ლაროშელი უმასპინძლებს ბორდოს. აფიშით ეხა ორივე თითქოს მარტივი გამოსასმობია, ხო? ეხა ტულუზა და ლაროშელი. ხო, ნუ ტულუზა და ლაროშელი სავარაუდოდ რა. ნუ ლაროშელს რო მოუგოს ბორდომ ძალიან გამიკვირდება და ტულუზასაც პრინციპში რასინგმა რა არ არის ეს კაი გუნდი რასინგი, ხარ ტულუზას მოუგოს. არ არიან ისეთ. ფინრასელისგან არ არის არაფერი გამორიცხული. ზოგადად ეხა 10 ნომრებს ადარებენ ხოლმე, ან 9 ნომრებს, მაგრამ ეხა დუპონი რასელის დაპირისპირება იქნება საინტერესო, იმიტომ რომ ორივე ძალიან ქარიზმატული მოთამაშია, ორივეს უყვარს ჯადოქრობების გაკეთება მოედანზე, საინტერესო სანახავი იქნება. ძალიან კაი. იმედია იქნება, თორე ხა ფრანგებმა ხანდახან იციან ხოლმე, რომ აი შეიძლება აი მაგიდაზე ჩამოგერწყას თავი ხუჯერ, იმდენჯერ დაგეძინოს მაგათი ნახევარფინალის ან ფინალის ყურებს. კი, ხანდახან ძაა საშინელი. შეიძლება ხა აფიშაზე ისეთი იყოს, რომ ახო აი ტულუზა რასინგი რაღაცა და აი შეიძლება მოკვდე მაგათი. შეიძლება იყოს პროდეორის თამაში ყურება გერჩვიდოს მაგათ ყურებას მომენტებში რა. შენ გირჩევნია ჟორა, შეიძლება გერჩვიდოს. ხა სხვა შეხება პროდეორზე ჯორებს მიურცელებ ხოლმე. ტორეოს სერგო იმას კი არ იტყვის რომ მე და მაგას საზიარო თქონდა ნაყიდი ევროსპორტის პაკეტი და ერთად ევროსპორტის პლეიერი რო იყო ევროსპორტ პლეიერი ერთად თქონდა საზიარო ნაყიდი და ერთად უყურებდი ხოლმე იმ პროდეოს მე 70 ევრო ღირდა მეც უყურებდი კარკაი დრო იყო ეხა ჩაანასვლა რუსულმა მედიამ იმიტომ რომ ჩვენ არ ვყედულობთ რა თქმა უნდა top 14 და პროდეორს რა თქვინდა რა თქვინდა რაგბის პოპულარიზაცია და მეთ ისეთი მოთამაშების ჩვენება როგორიც არიან ნინიაშვილი გორგაძე ლობჟანიძე და ასე შემდეგ კიდე ზერაგვის პლეიოფები წება. Ну, ნდროა გავიდა და კრუსეიდერსზე თამაშება და ნუ არ ვიცი, კრუსეიდერს კლავ кай გუნდია, მაგრამ ძალიან ბევრი ტრამვები აქვს და წელს ისე კარგად არ გამოიყურებიან. Ну, ალბათ, რა თქმა უნდა, დროასთან მაინც ფავორიტია, მაგრამ რა ვინ დროას, ანუ ერთ თამაშს მოგება შეუულია რა, ანუ ნამდვილად. მაგრამ დიქით ინტრიგა რეიზორს ეხა გამარჯვებულად ენდობება წასვლა. ბოლო წლები არ წავგე არაფერი და ნუ არც ახლა არაფერს. ხო, რა რატომაც არა. შემსვლელის დაასახელეს, ხო, მე მგონი. კი, პროპენ იქნება შემდეგი წელი კრუსეიდერსის წელი და ძალიან დიდი ტურისტის გადაბარება უწევს რა. პრინციპში ეხა ერთი ეპოკა სრულდება, ხო? აი ესეც წარმატებული თავარწმული გუნდი მიდის ის ყოველთვის ნიშნავს ეპოქის დასასრულს. ხო, როპენისაც ახლა ნახავთ, საკმაოდ ისეთ ისტორიასთან მოუწევს შეჭიდება და როგორ გაართმევს თავს, საინტერესო იქნება. სხვა შორის საინტერესო დაჭდა პლეიოფები, იმიტომ რომ 4 ზელანდიური გუნდი ეთამაშება 4 არაზელანდიურ გუნდს და შეიძლება ისე მოხდეს და თან ძალიან მარტივადაც რომ ნახევარფინალში მხოლოდ ზელანდიური გუნდები დაჭდნენ, იმიტომ რომ ბლუზი 2000-თან ფავორიტია, ჩიფსი აშკარა ფავორიტია რეცთან და ნუ ბრამბიზი ჰარიკენსი ესე დაძაბული თამაში უნდა წავიდეს, მაგრამ ну акат харикенс მივცემდი მე პირადად ოპერატესობას, მაგრამ ну ბრამბის ალბათ ერთადერთი არაზელანდიური გუნდია, რომელსაც რეალური შანსი აქვს პლეიოფებში გასვლის რა. და მათ ასე თქვა ანველი რა, მე უფრო ჰარიკენს გეხრები და მინდა უფრო სწორად ჰარიკენს გავიდეს. ხო, ჰარიკენს ეხა წელს მაინცდამაც ისეთი შტამში და ისე არის. ხო, მაგრამ არ ისავია და ბარეთი ყავთ და თამაშს მოგება. ხო, კი, მაგრამ ალბათ ეხა სხვა შოს სუპერ რაგბის Facebook გვერდი ხშირადებს ხოლმე, ხო, შანსებს, აი რამდენი პროცენტი რამდენს, აი მე ეგ თამაში იქნება ყველაზე ახლო პროცენტებით. ეხა შეიძლება 90-ზე დაწეროთ. ხო, ყველაზე ახლოს იქ იქნება. საყურებლად ესეთ ყველაზე საინტერესო ეს უნდა გამოვიდეს. დანარჩენებს
ჩემში უფრო ცალსახარი. დაჭერში ჩემი აზრით ხა დაჭერობანაცაც არ მოერიდებია, ხო? რაც უმეტესად ხა რაც აფრიკელების წასვლის მერე დაემართა სუპერაგს, ხა დაჭერობანაც რო გადავდი, მაგრამ ცოტა სპოილერს ჩავაგდებ, შეიძლება სუპერაგვის სპეციალისტის მოვიწიოთ ჩვენ პოდკასტში, როგორ გამოგვივნახოთ. ნუ სერგო როგორიც არის წასული და მგონი პოდკასტისთვის და ქართული სარაგბო გულშემატკივრებისთვის ორი კვირა ზედიზე ჯორას მოსვენა და პროტოვის მოსვენა შეიძლება ზედიზე თან დამთავრდა. ხო ანუ საბოლოოდ ეს ბოლო დამთავრე ბოლო ფინალი იყო. ხო ანუ ყველაფერი კარგიც კი ძალიან კარგიც კი ცხოვრებაში დიდი დოზი შეიძლება ზედმეტი აღმოჩნდეს და ამიტომ ჯორა დავასვენოთ. ა და ну შემდეგში ასე ჩვენი ჯგუფის სექტორი 200 რუის წევრ მამუკა სტეფანიას მოუწევთ ალბათ და დაიწყება ზერაგვის ნახევარფინალები. ანუ ეს ის ადამიანია რომელიც ჯორა არის რა სულით და ბუნებით, თუმცა პროდეორის მაგრად ხო ქარეს კაპს და რაღაცა იაპონიის ბავშთა ლიგას და რაღაც გავს და ფიჯის სოფლის ჩემპიონატებს ფიჯის ციხის ჩემპიონატებს უყურო სხვათა შორის, ანუ რაღაც და ანუ საინტერესო იქნება. კი, ყველა ნახევარსფეროში და ყველა კონდიაზე ჩვენ ჯორა ყავს, ასე რომ არ ინერვიოს ვინმე ამერიკოსაც მოუძებნით მაგალითად. ამერიკოს სერგო სხვათა შორის ეგ უყუროს ხოლმე მაგას ტრამთან. კი, მაგრამ მაგან ხა ბოლოს რაც უსურვა, ხა ურგვაელებს რო ამერიკელი პროტოკოლის მოგიტყვით, აი იმ საჯმარას იმ საჯაივის მერე აღარ უყურებს ეგეთ რაღაცებს, შეიძლება საერთოდ. რე ქუთაისში წავიდა ხო ხედავ დასვენებელ ისეთი ანერვიულს. ხო, მოკლედ ეს არის ამ კვირაში ჩორასთან ერთად ცოტა უზრუნველი რა თქმა უნდა. ხო, ეს სერიოზული პოდკასტები მოსაწყენია მაგას. ხო, ვისაც არ მოგესმენია ჩვენი სპეციალური პოდკასტი რამ ჩვენთან ერთად შეგიძლიათ მოსმინოთ, უცხოეთი და მოგწევი სხვათა შორის რომ კიდევ გააკეთეთ ინგლისური კონტენტი, ნუ რამდენი გამოგვივა არ ვიცით იმ როგორც თუ უკვე ორი თვეთარგმნი და ვამონტაჟებდით, ჯერ მეთარგმნე და მერე ჩემი ნათარგმნი თარგმნა ნიკომ, ჩემო პროდიუსერმა. მადლობა მას ამისთვის საჯაროდ. ხოდა სუესი. სუესი იყო. კარგად დაანდებოდეთ, ჩვენ ხვდებით. ჩალიუატოს.